მხედრევნელები შემოვიდნენ სახლში ჩემთან. მე ვარ სახლში, ცოლიაო და სამშობიაროდან 2 კვირის გამოყვანილი ბავშვი. ჯერ ხო რაღაც იქ ეხლა იცით როგორც იქცეოდნენ და ძარცვავდნენ და რაღაც. და ამ ბავშვს რა ქვიაო, კითხავ. და ზვიადი დავარქვიო, თქვა. ზვიადიო უთხრა. 6-ნი იყვნენ. ყველა თითო ის დააცალა აკვანს. აი აკვანი დაიფშნა, აღარ იყო. მაპატია ძალიან ძნელია მოსაყოლათაც კი. იმის მერე ავიღე ავტომატი. აი აქ ჯიბე გაიხსნა წინა ჯიბე. ამომიღო სურათები. 6-ვე სურათი მაქვს, ვიც ჩემთან იყო ვიშოვე. პოლიტიკა არ ვიციო რა, სანამ ამ 6-დან ერთი მაინც იქნება ცოცხალი, არ დავდებ ავტომატს.